მაშინ ასე თქვენ უყურებთ ток შოუ არგუმენტებზე ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან კახა კუკავა ლევან ვეფხვაძე ზუსტად ორი დღის წინ პრეზიდენტმა გააკეთა ესეთი განცხადება რომ 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნები ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მასშტაბით ყველაზე საუკეთესო იყო იქიდან გამომდინარე ეს ფრაზა იქიდან გამომდინარე მოვიყვანე როცა თქვენ საუბრობთ არჩევნო გარემო შეცვლაზე სწორედ რამდენიმე წუთის წინ ლევანი საუბრობდა ამ საკითხთან დაკავშირებით როცა იგებ არჩევნებს შესაბამისად მოგწონს ის არჩევნო გარემო რომელიც არსებობს თუმცა არაკორექტულია საგაშვილის გამოსვლა სწორედ იმიტომ რომ ჯერ ერთი რუსეთის და აზერბაიჯანის არჩევნებს არ უნდა ედრებოდეს მეორე არ ამგონია რომ ეს არჩევნები უკრაინის არჩევნებზე უფრო ასე ვთქვათ უკეთ იყო შეფასებული საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ ანუ თავარი საზომი არ არის საგაშვილის საფასებს თავარი საერთაშორისო დამკვირვებლები მიუკერძოებელი მხარე რომელიც გვერდიდან უყურებს პროცესს და ისაფასებს და არ ამგონია მათ უკეთ ქონდეთ ეს არჩევნები შეფასებული ვიდრე უკრაინის არჩევნები და არჩევნების შედეგები ვატარებთ. ეს ახლა როგორი სიტუაცია იცი ეს არის კედელი ხა ეძახი ამ კედელს არალეგიტიმური და ურტყი თავი მაგრამ ფაქტია. ფაქტია რომ ამ არჩევნებზე 250 ასე ვთქვათ 7000 ხმა მიიღო გიგი უგულავამ. ფაქტია რომ ეს ბიულეტენები ამ კუჩში აღმოჩნდა, როგორ აღმოჩნდა, ამაზე ვიკამათობ და ვიდავთ. ის სქემა და ის სისტემა ზუსტადაც ნიშნავს სწორედ იმას, რომ ფუნდამენტალური არსობრივი სხვაობა პარტიასა და ხელისუფლებას შორის არა, ხელისუფლება მიიყვანა 250,000 ადამიანი მთელი ინფრასტრუქტურით, რაც არსებობს, რაც მიგაჩნია, რომ რაც არის დაფიქსირებული სხვა შორის ევთოს დოკუმენტში, რომ ეს არის პირდაპირი დარღვევა კოპენჰაგენის დოკუმენტის და ამაზე უნდა ვიმუშაოთ, რომ აი ეს გაყოფა მოხდეს სწორედ პარტიასა და ხელისუფლებას შორის, რომ საჯარო მოხელეები შვებულება თუ ყველა გამგებელი რო გავიდეს შვებულებაში უცებ ან ესე რა ქვია მას სამუშაო საათებია ამაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული და ესეც წერია რომ საჯარო მოხელე არ უნდა მონაწილეობდეს არც ერთი პარტიის საარჩევნო კამპანიაში მორჩანო ამაზე ყველაფერი გასაგებია ხო ყველაფერი გასაგებია მაგრამ მე ეს ციტატა არ მოიყვანე შემთხვევით და არ დავაყოლე ის რომ რადგან იქნება არჩევნებს ესე იგი მოგწონს ის არჩევნო გარემო მოგწონს ის არჩევნო გარემო რომელთაც ჩატარდა ეს არჩევნები თქვენ როგორ აპირებთ თუ კი ხელისუფლებას მოსწონს ის არჩევნო გარემო კი ბატონო თქვენ როგორ აპირებთ აიძულოთ ხელისუფლება დაითანხმოთ იმაზე რომ საარჩევნო გარემო არის შესაძლებელი ბატონო კახა ამაზეც უპასუხოთ უბრალოდ კაი თემა შეეხეთ ხა რა შეეხება აი ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეში მართლაც არის თუ რა ყველაზე დემოკრატიული ლევანმა თქვა რომ აზერბაიჯანს და რუსეთს არ უნდა ვედრებოდეს და სავსების წორია იმიტომ რომ აზერბაიჯანს და რუსეთს არც ერთს არ აქვს პრეტენზია ხა ნატოში გაწევრიანებაზე მაგრამ მინდა გითხრათ რომ არც სამხრივ არ არის საქმე მაინც და მაინც საიმედოდ იმიტომ რომ რუსეთში მაგალითად ეხა ხან მკითხულობდი არის ძალიან ცოტა მაგრამ რამოდენიმე მუნიციპალიტეტი რამოდენიმე ათეული მუნიციპალიტეტი სადაც იქაური ოპოზიციური პარტიები არიან გამარჯვებულები და ამის გამო აქვს კონფლიქტი მერე საალკო ხელისუფლებებთან, რომლებიც არიან ედინეა რასიას მიერ დაკომპლექტებული. ანუ რუსეთშიც კი არის ქალაქები, სადაც ზოგან კომუნისტები არიან, ზოგან არის იქ პარტია სპრავიდლივე რასია უმრავლესობაში. ის რაც საქართველოში ხდება, რომ ყველგან ერთი და იგივე პარტია არის, ეს უფრო აზერბაიჯანს ედრება. შეიძლება ცოტა უკეთესი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ვიდრე ყაზახეთს, იმიტომ რომ ყაზახეთში საერთოდ ერთი პარტია არის წარმოადგენელი პარლამენტში და ნუ ჩვენთან ამხრივ თუნდაც პატარა უმცირესობით, მაგრამ ოპოზიციური შედეგი ნაჩვენები არის. ამიტომ სინამდვილეში ჩვენი მდგომარეობა არის ნამდვილად საგანგაშო, იმიტომ რომ ევროპული ნაწილი რაც არის ყოფილი საბჭოთა სივრცის აქ ნამდვილად ჩვენ ვართ უკანასკნელ ადგილზე და ნამდვილად ეხა ეს აი ცინიკურად შეიძლება სააკაშვილის სიტყვების გაგება რომ ეხა კი თუ ყაზახეთს და უზბეკეთს თან შედარებით უკეთესი პოლიტიკური სისტემა გვაქვს ეს შეიძლება ჩაითვალოს ნამდვილად სააკაშვილის რეჟიმის მიღწევად ბრჭყალებში რაც შეეხება როგორ წარმოგვიდგენია ეს ალბათ თავი შეკითხვა არის საარჩევნო გარემოს შეცვლა ვფიქრობ რომ უნდა დაიწყოს ვეთანხმები იმ მოსაზრებას რომელიც გამოიყვა დღესვე ამ საკითხთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ ვჯელობა და ჩვენ აღარ უნდა დაუშვათ რომ წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლებას მივცეთ ფორს მაჟორში რაღაც გადაწყვეტილებებს თავზე მოხვევის საშუალება ეს ერთი ამაზე მე მგონია ხა ყოველ შემთხვევაში ის სუბიექტები რომლებიც პრაქტიკულად უყურებენ არჩევნებს ჩამოყალიბებული ვართ მეორე მე ვფიქრობ ეს იყო ხარვეზი აი ამ საარჩ NDI-ის საარჩევნო ფორმატის და ორი დიდი ხარვეზი იყო პირველი ალბათ უმჯობესია ირო ჯერ ოპოზიციური სუბიექტები, ოპოზიციური პარტიები, როგორებიც არ უნდა იყოს, ახლა ჩვენ შორის დიდი სხვაობები არსებობს, მაგრამ მაინც ჯობია რომ ერთმანეთში ჯერ შევძლოთ რაღაცა დოკუმენტის გამოკვეთა და მერე დაიწყოს ხელისუფლებასთან ერთგვარად აი ვაჭრობა თუ დათმობა თუ რა ქვია ამას, იმიტომ რომ გასაგებია რომ ხელისუფლება ყველა წინადადებას არ მიიღებს. როცა ჩვენ ხელისუფლებას ვაძლევთ საშუალებას თვითონ მართოს პროცესი, ეს იყო დისკრიმინაციული ფორმატი, რაც მას შემოიღო. პირველი მედიატორი იყო NDI, რომელიც იგივე ხელისუფლების კურსს ატარებდა თავიდან ბოლომდე და მეორე მონაწილეების სუბიექტები იყო დისკრიმინაციულად ჩერჩეული. ანუ შეცდომა იყო NDI-ს ფორმატში. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ეს უნდა წარიმართოს
მოხდეს, რომელიმე აშკარად მიუკერძოებელი, ხაზგასმულად მიუკერძოებელი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის ფორმატში, რომელზეც შევთანხმდებით, და მეორე, მონაწილე სუბიექტები უნდა იყოს არადისკრიმინაციული. აი მე მაგალითად შემოთავაზებდი კრიტერიუმს, რომ ყველა კვალიფიციური სუბიექტი დაждდეს პარიტეტულად ამ მოლაპარაკებათა მაგიდის ირგვლი, როგ ვინც არ უნდა იყოს, ეს ნაციონალური მოძრაობა იქნება, ყველაზე რადიკალური ოპოზიცია თუ რომელიმე სხვა ჯგუფი. ეს იქნება სამართლიანი ფორმატი და ხა თუ ხელისუფლება თვითონ გაიმიჯნება ამას, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მაინც უნდა მივიდეთ პირველ რიგში, ალბათ წლის ბოლომდე შესაძლებელი არის თავისუფლად, რომ დოკუმენტის ირგვლივ შედგეს კონსენსუსი, ხოლო შემდგომ უნდა მოვიფიქროთ უკვე ის ფორმები და საშუალებები, რითიც ხელისუფლებას ვაიძულებთ, რომ ეს დოკუმენტი მიიღოს. ოპოზიცია უნდა შეთანხმდეს პირველ რიგში, ჩვენ ესე ფიქრობთ, ერთმანეთში უნდა შეთანხმდეს. ოპოზიციის შეთანხმება რაზგულისხმობ, რომ ხელისუფლებაც უნდა იყოს წარმოადგენელი როგორც ერთი სუბიექტი. NDA-ის ფორმატი რატო იყო დისკრიმინაციული, რომ ხელისუფლებამ შეგნებულად ჩართო იქ პოლიტიკური პარტიები, ხა აღარ ჩამოთვლი, მაგრამ რომლებმაც ჯამში 200 ხმა ვერ მიიღეს, მე მგონი თო საქართველოსში შეიყვანას უკვე და ცალ-ცალკე სუბიექტებად ამოლაპარაკებდა პროცესში და ხა ჩვენ უშუალოდ ჩართული არ ვიყავით, მაგრამ აგერ ლევან სახო. ისე დემოკრატები იყვნენ ჩართულები. ჩართულები იყვნენ, იმიტომ ვიძახ უკეთესა და ახსოვთ მეთქი, რაღაცა საკითხზე, რაღაცაც მართლაც მთელი ოპოზიცია იყო მაგალითად მომხრე, რომ რაღაცა გასულიყო, ხელისუფლება ამბობდა, რომ აი უმრავლესობა პარტიებისა და ჩამოთვლი და ხოლმე ამ თავის რაღაცა შექმნილ ნომინალურ ორგანიზაციებს. რომლები არიან ეს თავის შექმნილი? გია თორთლაძის პარტია, ეროვნული დემოკრატიული პარტია, რა ვიცი, უამრავი კიდე იყო იქ, უამრავი სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფი, რომლებიც ფორმდებოდნენ როგორც პოლიტიკური სუბიექტები. ხო, ნახეთ ჩვენ გამოაჩინე ესეც ჩემი ჩატარებული არჩევნები ხო არ არის? თვითონ ჩაატარეს არჩევნები და ნახეთ, რომ რეალურად ეს პოლიტიკური ძალები პოლიტიკურ ასპარეზზე არ არსებობენ და არ იკითხებიან. ამიტომ ისინი ჩაერთონ, მე მაგათ თავიანთი სიტყვის და მოსაზრების თავისუფლებას კი არ ვართვენ, მაგრამ როცა საუბარი არის, რომ კონსენსუსი უნდა შედგეს პოლიტიკურ ძალებს შორის, ეს პოლიტიკური ძალები გაგებული უნდა იქნეს სწორედ ამ რომლებიც რაღაცა მინიმალურ კრიტერიუმს აკმაყოფილებენ, ანუ კვალიფიციური სუბიექტებით. ხა 165 პარტია არის იუსტიციის სამინისტროში რეგისტრირებული და ხა ამ 165-დან 40 მკვდარ პარტიას თუ მოვაწერინებთ ხელს რაღაც დოკუმენტზე, ეს არ შეიძლება ჩაითვალოს როგორც კონსენსუსი. მე მახსოვს ცინიკური ფრაზები კეთდებოდა მაშინ ხელისუფლების მიერ, როცა ის კოდექსზე შედგა შეთანხმება, რომ ქვეყნის ყველა პოლიტიკური პარტია გარდა ერთი ალიანსის საქართველოსი, რომელიც მონაწილეობდა, დაეთანხმა ამას. ესეთ მეორე განცხადებები კეთდებოდა მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკური სპექტრის უდიდესი ნაწილი იყო საერთო დამ პროცესის მიღმა და თვითონ იმ ჯგუფშიც ხა არსებობდა რაღაც საკითხებზე გარკვეული ასთა სხვადასხვაობები. ანუ თავიდანვე არ უნდა დაუშვათ ჩვენ დისკრიმინაციული ფორმატი. და ჩემი აზრით ეს ორი კრიტერიუმი არის, რასაც ჩვენ თავაზობთ. პირველი იყოს პარიტეტი კვალიფიციურ სუბიექტებს შორის, როცა კონსენსუსზე ან კომპრომისზე საუბარი, და მეორე ეს უნდა იყოს შუამავლობა წარმართული მიუკერძოებელი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის. ეთანხმებით ამ მოსაზრებას, ბატონო ლევან, და ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ NDA-ის ფორმატში მონაწილეობის მიღება მოლაპარაკებებში იყოს შეცდომა. მე მგონი, რომ NDA-ის ფორმატს ქონა თავისი დატვირთვა. მოდით ასე ვთქვით, პირველ რიგში ის შედეგი მიიღეთ თუ არა, რასაც ელოდით NDA-ის ფორმატისგან. მე გეტყვით, რომ ის რასაც ამ NDA-ის ფორმატში, რასაც ხელისუფლება მაისივნიში დათმობაზე შეიძლება და წამოსულიყო და მოდიოდა კიდევაც ამ შეხვედრების განმავლობაში, აღარ წამოვიდა შემოდგომაზე. მე გეტყვით, რომ ეს იყო 2009 წელი, ეს იყო აქციების პერიოდი და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად იყო შეცდომა, ეს ჩემი მოსაზრება, შეიძლება კახა არ დამეთანხმოს, რომ მაისივნიში დავკარგეთ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი. მაშინ როცა ოპოზიცია მიტინგებს მართავდა? ზუსტად აი ამ, ასე ვთქვათ,